მოგესალმებით მეგობრებო. ჰაი, როგორ ხართ? როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? როგორ ხართ ჩემო ძვირფასებო და ლამაზებო? აბა დღეს ისევ როგორც ყოველთვის მოვედით თემუს unboxing-ით. თემუს unboxing-ი. აბა დავიწყოთ. თან დავიწყოთ, რომ კიდე დიდი დრო არ დაგჭირდეს. ბევრი საინტერესო რამე რომ გველოდება. ბევრი სურპრიზები. ნახოთ, რა იქნება. დღეს სახლში გადავწყვიტე ვიდეოს ჩაწერა, იმიტომ რომ გარეთ ძალიან ცხელა თბილისში და არა მარტო თბილისში, მთელ საქართველოში. და რა ვიცი, მე ასე ცოტა სიგრილეში, კარგ ხასიათზე მოვედი თქვენთან, ჯერჯერობით აქ ვარ, თქვენთან ვარ. არსაც წასვლას ჯერ არ ვაპირებ, მაგრამ როცა დავაპირებ, აუცილებლად ნახავთ ჩემ კიდე ვიდეოებს, მომავალ ვიდეოებს. აბა დავიწყოთ, გადავიდეთ. გავხსნათ. აი ასეთი რამ, აი ნახეთ, ასეთი რამ ჩამოგვივიდა. ძალიან საინტერესო რამეა სხვათა შორის. ძალიან საჭირო, თან ესე გვერდზე გადავდებ ამას. ან ესე დაბლა დავდებ, მერი ავიღებ. აი ნახეთ, ასეთი პატარა ჩანთუკა. სამგზავროდ შევიძინე ეს ასეთი დუტის რაღაცა პრიალა მასალა არის. ეს ღირდა სადღაც 6 ლარი. და რა ვიცი, გოგოებისთვის ძალიან საჭირო რამეა. ნუ თუ გინდათ კოსმეტიკა, თუ გინდათ პაკეტი ან რაღაც მსგავსი ნივთები, შეგიძლიათ ჩაალაგოთ თმის სამაგრები და რა ვიცი, არა მარტო. აი ასეთი შენაძენიც გვაქვს. ძალიან კარგი ხარისხი არის, მინდა გითხრათ. როგორც ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რა ვიცი, მე ასეთი ნივთები ესე ყოველთვის ხარისხიანი მხვდება. არ ვიცი, როდემდე გასტანს და როდემდე გაძლევს და ალბათ მოხმარებაში გამოჩნდება, მაგრამ ეხა ახალი, რა ვიცი, კარგად ჩანს ყოველ შემთხვევაში, კარგად იყურება. ვისაც სურვილი გვაქვს, შეიძინეთ, ძალიან საჭირო ნივთი არის. კარგი ნივთი. ხო, მსგავსი კიდევ. მსგავსი. ესეც კოსმეტიკის ეს არის. აი ნახეთ, ასეთი ულამაზესი რაღაცა მარგალიტის ფერი, მე რომ მიყვარს. სხვათა შორის ჩემი მანქანაც ეს ფერი არის. თეთრი მარგალიტის ფერი და მჭყვიალებს თან. მერე გადავიღებ, განახებთ. აი ნახეთ, მანქანიდანაც შემოგთავაზებთ ჩემს ვიდეოებს, ვლოგებს. ნუ ჯერჯერობით ძალიან ცხელა და სურვილიც არა მაქვს, რომ საერთოდ სადმე გავიდი ან რამე გავაკეთო, მაინც პატარა ლეკვი მყავს და არც მცალია დიდად, ასე რომ ჯერჯერობით ასე დავჯერდები სახლში. აი ასეთი პლაშის ის აქვს ამას, ასეთი მარკის, ასეთი ლამაზი ფუმფულა, ესეც რა ვიცი. მე კოსმეტიკისთვის, ფუნჯებისთვის, რაღაცებისთვის გამოვიტენ მაკრატლებისთვის და რაღაცა რო წასაღებად ან გინდათ სახლში, რა ვიცი. ბავშვებს შეგიძლიათ შეუძინოთ გოგოებო. ფანქრები, პასტები, კალმები, ესეც რატომაც არა, ჩასადებად ძალიან კარგი რამე არის, მინდა გითხრათ. ხო, გადავედით გოგოებო. ცოტა წვრილმანით დავიწყებ და მსხვილმანზეც გადავალ მერე. ხო, ეს გამოვიწერე სხვათა შორის, ძალიან საჭირო რამე ქალებისთვის. აი ასეთი ბიუსჰალტერის ლიფის, ასე ვთქვათ, დამაგრძელებლები. აი ნახეთ, ძალიან კარგად ვხმარობ მე პირადად და არის ხოლმე შემთხვევა, რომ ყიდულობ რაღაცას, ძალიან მომწონს, არის ჩემი ზომა, მაგრამ ესე წელში გარშემო წერილობაში, აი ასე იწელება. აი ასეთი ფერები, აღარ ამოვიღებ ეხა. ეს ღირდა ძალიან იაფი, 3 ლარად შევიძინე. აი ნახეთ. და რა ვიცი, მე ძალიან მადგება პირადად. არ არის ეს ჩემი პირველი შენაძენი, რამდენჯერმე მაქვს ნაყიდი. ძალიან საჭირო და აი ასეთი. ეს 2 ლარი ღირდა, ეს 3 ლარი ღირდა, ცოტა მეტი დევს აქ. ხო, სხვადასხვა ფერები არის. უამრავი ფერები, ყველანაირი ფერი, ვისაც გინდათ, არის გამჭირვალეც, ვისაც ვთქვათ, უკან ზურგზე ღია გაცვიათ და ესე არ გინდათ რომ გამოჩნდეს, ჩვეულებრივ ადრეც იყო ხოლმე, ეხლაც არის ხოლმე და ესეთებიც იყიდება, კი და რა ვიცი, ვისაც სურვილი აქვს შეიძინეთ. ხო, გადავიდეთ გოგოებო. და ბიჭებო თუ მიყურებთ, არ ვიცი. ხო, ეს არის ჩემი, ამას ველოდებოდი ძალიან სხვათა შორის. აი ნახეთ როგორი ლამაზი შეფუთვით არის. ვინ გამოიცნობს რა არის? ვინც გამოიცნობს დააგულეთ ან დაალაიქეთ. აი ეს არის სახის ნიღაბი. აბა გავხსნათ. გავხსნათ. ეს არის სახის ნიღბები, აი ნახეთ რამდენია თან. ეს არის სახის ნიღბები, რომლებიც გამოვიწერე, ძალიან მაინტერესებდა. აი ასეთი. მე როგორც ესეთი რომ მიყვარს ჩვენ სახის ნიღბები, ჩემი ვარდისფერი ნიღაბუკა ვინც მიყურებს იცის. ძალიან მიყვარს და გადავწყვიტე ესეც რაღაცა დიდი რეიტინგი ჰქონდა და რაღაცა ბევრი ძალიან იაფი და სადღაც 13 ლარამდე, აი ნახეთ და რატომაც არა, ვნახოთ აბა როგორი არის. მე არ ვერიდები არანაირად, არა ვარ ალერგიული, თუმცა მითითებული იყო, არის ხოლმე ალერგიაზე, ანუ ალერგიული არის თუ არ არის, ანტიალერგიული მითითებული არის და წერია ყველგან. მე თვითონ არ ვარ ალერგიული და არ ვერიდები მსგავს შენაძენს. ნუ მაქვს ძვირიანი ნიღბებიც, კრემებიც, რაღაც ამერიკულ პროდუქტს ხმარობ მე პირადად. კიდევ მიყვარს წინა ვიდეოებში თქვი ბეკმენის პროდუქცია, ძალიან მიყვარს რძის პროდუქტი, არის თხის რძეზე დამზადებული საპნები და ტანის ლოსიონი, კრემები, ზეთები, რაღაცები მე მიყვარს პირადად, ვისაც დაინტერესებდა კითხეთ, რა ვიცი, განახებთ თუ სურვილი გექნებათ. არ არის ალბათ დიდად უცხო უკვე არავისთვის, ანუ არის ჩვენ ქვეყანაში იყიდება და რა ვიცი. აქაც რატომაც არა, ამასაც აქვს ადგილი. მე მიყვარს პირადად, ვისაც მოგზოთ შეიძინეთ, როგორც ვიტყვი, ხო. ეს გადავდოთ, ეხა აქ გადავდოთ თან. ხო, გადავედით ისეთ ნივთებზე. ეს არის მეგობრებო. ამაზე მე ვიცოდი რაზომაც იყო და მაინც შევიძინე, იმიტომ რომ როგორც ასეთი თუ რამე მომეწონება, არასდროს არ ვიტყვი უარს. რა თქმა უნდა, შეიძლება ის და გვარად, რა თქმა უნდა. და ძალიან მომეწონა, ძალიან და გადავწყვიტე მე შემეძინა ასეთი იმით მოვიდა. ეს არის პატარა ჩანთუკა. აი ნახეთ, ასეთი პატარა ჩანთა. აი ასეთი ცეპით. ესე დაჩაზე რა იყო? კიდეც დაჩაზე რატო არა? ზღვაზე ან სადმე პარკში ან რამე, ბევრი არაფერი არ ჩაიდება ამაში, მინდა გითხრათ, ძალიან პაწუკა არის. ეს არის დიდებისთვის, ეს არ არის ბავშვებისთვის. თუ გინდათ ბავშვებსაც შეუძინეთ, არ არის პრობლემა, ანუ აი ასეთი კარგი, ოი რა საინტერესო. ხო, უი, კაი ტევადობაც აქვს სხვათა შორის, აი ასეთი, არ ვიცი ხა გამოჩნდება თუ არა. აი ასეთი, ახლა ვერ ჩავახედებ, ძალიან ვიწრო ის აქვს და შიგნით აქვს, ნუ ჯიბი არა აქვს სხვათა შორის, მაგრამ კარგად არის შეკერილი. აი ნახეთ, ასეთი ბრენდი, ყველასთვის ახალი ნაცნობი. ამ ბრენდის სხვათა შორის ყველა ესეთი სასიამოვნო, ნუ ეს ტყავი არ არის, რა თქმა უნდა, ეს არის დერმატინი. და მაგრამ ამასაც აქვს ადგილი, ასეთი ოქროსფერი ცეპაჩკებით, ცეპებით, ჯაჭვებით, ასე ვთქვათ. და რა ვიცი, მე მომეწონა, მე მაგალითად ამაში თუ ჩავატევ, ვთქვათ, ყურს ასმენებს, თუ ჩადებთ პომადას და რა ვიცი, ფულიც და ბარათი და ასე ვთქვათ, ასეთი რამეები ჩაეტევა და ესე პატარა ჩანჩუკათი გახვალთ ჩვენივრად ლამაზად. ესეც არ ღირდა ძვირი სხვათა შორის სადღაც 17-18 ლარამდე ღირდა, ანუ ზუც ფასებს ესე იმიტომ ვერ ვიძახი, იმიტომ რომ მე თვითონ ესე პირად თან კარგად ისე არ მახსოვს ყველა ამდენი ნივთის ესე ფასი, მაგრამ დაახლოებით იმიტომ ვიძახი და თან ყოველდღე იცვლება ფასები, ფასდაკლებით უფრო შეიძლება ნაკლებადაც იყიდოთ და არ მინდა ხოლმე ისე გამოვიდეს, რომ თქვა ფასი და მერე შეხვიდეთ და ან იაფი ღირდეს, ან ძვირი ღირდეს და თქვათ ისე ტყუილი არ გამომივიდეს და ასე ვთქვათ, მიახლოებით ფასს ასე ვიძახი და მე რამდენიც გადავიხადე, იმდეს, ნუ მოკლედ ვამბობ. ნუ თქვენც ვინც იცის, ვინც უკვე იცის, ალბათ ესეც იცის და ასეთი შენაძენიც მაქვს. აი ასე. გადავედით. ეს არის ჩემი ლუსის კაბები, ისი არ დავტოვებდი ლუსის, რა თქმა უნდა. გამოუწერე ორი უმშვენიერესი სარაფანა კაბა, მეც მაინტერესებს ძალიან ვაიმე. უი, რა სილამაზეა, ნახეთ მეგობრებო. დედა, როგორც ყოველთვის ხარისხი, შეხედეთ, ასე ლამაზი წულეთი, ასე ლამაზი იმით, აქ კნოპკებით, ასე აღარ გავხსნი ეხა. ასეთი ნაჭრით, აი ნახეთ როგორი ნაჭერი არის, ძალიან ლამაზი და ძალიან აი ნახეთ ხარისხიანი, ესეთი ფუშფუშა, ლამაზი, ბევრი წულე, ნამდვილად არ დაენანა აშკარად ჩინელებს. აი ასეთი სილამაზე გვაქვს, ეს ერთი შენაძენი, ესეთი სილამაზე, აი ეს მეორე, უი ეს ცოტა მე მგონი დიდი არის, ისიც არ არის ძალიან პატარა ვთქვათ, ორივე ესია, მაგრამ რაღაცა მგონი როგორც ვიტყვი ხოლმე განსხვავებულ ჯიშის ძაღლებისთვის არის ესებიც, მე როგორც მივხვდი, ხა ჩემი ლუსისთვის ესეც კი დიდი არის, მგონი კი არ და არის. ხო და ეს ალბათ შპიცებისთვის, პუდელებისთვის ესი ალბათ, აი ნახეთ. მაგრამ მე მაინც შევიძინე, ძალიან მომეწონა, რაც მნიშვნელოვანია, აი ეს მომეწონა, რომ ეს აქვს გამოსაბმელი ამას აქ. და აღარ ჭირდება ყელსაბამზე კიდე დამატებით ისა. თუმცა გვაქვს ლამაზი ყელსაბამები. აი ეს ცოტა სხვანაირი მოდელი არის, გოგოებო. ბიჭებო, ესეც კნოპკით, ასეთი სილამაზე. აი ასე. ნუ იმიტომ რომ ეტყობა ცოტა მოზრდილი ძაღლი. ეს ცოტა სხვა მოდელია. ნახეთ, თითქმის დაახლოებით ერთნაირი, მაგრამ ეს ცოტა სხვანაირია, ეს ცოტა სხვა. მოკლედ ასეთი სილამაზეები გვაქვს, ნახეთ. ხო, ესენიც არ ღირდა ძალიან ძვირი, ესეც დაახლოებით 15-16 ლარამდე ღირს. ფასდაკლებით, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ უფრო ნაკლებადაც შეიძინოთ, სადღაც 10 ლარამდე. თუ ძალიან ვაუჩერები გაქვთ და გამოიყენებთ, შეიძლება უფრო იაფათაც. ხო, აბა გადავედით, მეგობრებო. ბოლოში სიურპრიზი, როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა. და ეს არის. ამას თანამოვიღებ ახლა. ეს არის ქოლგა. ეს არის ქოლგა. ქოლგა შევიძინე, იმიტომ რომ არ ვიცი, ნუ როგორც ვთქვი, ვინც მიყურებთ ჩემი გამოწერები და ხო, ვისაც არ ყავართ, სხვათა შორის გამომიწერეთ, დამიგულეთ, დამილაიქეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც ვიტყვი ხოლმე. თქვენ ყველანი ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანები ხართ, ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ხართ და დამეხმარეთ, გამომიწერეთ. ძალიან მჭირდება თქვენი გვერდში დგომა, რომ ჩემი ახი განვითარდეს, უფრო მეტი მოტივაცია მქონდეს, უფრო მეტი ვიდეოები გადავიღო თქვენთვის და რა ვიცი, დამიგულეთ, დამილაიქეთ კიდე. ხო, გადავედით. ეს არის ქოლგა. დედიკოსაც შევუძინე, დედაჩემსაც. სხვათა შორის ძალიან ხარისხიანია და რა ვიცი, გადავწყვიტე რომ ჩემთვისაც შემეძინა. იმიტომ რომ, აბა მოდი თან გავხსნი ამას. ხო, ეს არის თავისი ჩასადები. აი, ასე. ჩვეულებრივ ქოლგა არის, ანუ ძალიან ისეთი სხვათა შორის კარგად შეკერილი, მინდა გითხრათ. უბრალოდ ესეთი მაინტერესებს ძალიან. ხო, ნახატები გამოვიწერე, იყო სხვადასხვა ნახატი. ესეც ესე ღირდა სადღაც 30 ლარამდე. ვაუჩერს თუ გამოიყენებთ, რა თქმა უნდა, იაფათაც იყიდით, 20 ლარათაც იყიდით. 25 ლარით, რა ვიცი, შეიძლება ნაკლებათაც. ნუ მოკლედ. და ბევრი ხილის იყო, ფორთოხლები ეხატა, რაღაც ვაშლები, რაღაც ლიმონისფერი, რაღაცა ყვითელი და მე გადავწყვიტე რატომღაც ესეთი ავოკადოს მწვანე ქოლგა რაღაცა რატომღაც ეს უფრო მომეწონა, არა და ფორთოხლები და რაღაცები ძალიან მომწონს ეს ფერები და ნუ მაინც თან ფორთოხალიც მიყვარს, მაგრამ რაღაცა ამჯერად ავოკადო, დიდად ავოკადო არ მიყვარს, რო სიმართლე გითხრათ, მაგრამ ეს შევარჩიე. მოდი გავხსნათ ეხლა, რო განახოთ თან. და მეც მაინტერესებს და აი ასე უიმე, ცედეთ, ესე გავხსნათ, აი ნახეთ ოი რამ ხელაზე იხსნება, ნახეთ. აი ასეთი ის აქვს. აი ესეთი შავი, კარგი, აი ესე ხარისხიანად ჯოხი, რკინისა, რა თქმა უნდა, ეს არის რკინისა, ეს არის პლაშის ნაჭერი, აი ნახეთ და აი აბა გავხსნათ, ნუ სახლში ვართ, რა თქმა უნდა, მაგრამ არა უშავს, მე მაინც გავხსნით, განახებთ. არ ვიცი. ოი! დაფნელდა ჩვენთან. აი ასეთი სილამაზეც გვაქვს. ნახეთ, რამხელა არის უზარმაზარი ქოლგაა ეს ეხლა და აი ასეთი სილამაზე. რა ვიცი, მზისთვის წვიმაში ქოლგა რაშიც უნდა გამოიყენოთ იმაში. აი ასეთი სილამაზეები ავოკადოების ნახატებით არის. და ასე, აი ასე ქოლგით, ეხა გარეთ რომ ყოფილიყავი, აუცილებლად ასე დავიჭერდი ესე და ვაიმე მზის ქვეშ. ნუ მოკლედ ასეთი ლამაზი შენაძენიც გვაქვს. ეხა ეს ესე გადავდოთ, თან იყოს გვერდზე იდოს აქ. ესე ლამაზად. ხო და ესეც ასე ჩემო მეგობრებო. აი ასე. ეს იყოს ესე ხო, მოდი გადავიდეთ. ხო, სხვათა შორის გამოვიწერე, მინდა გითხრათ. აი გოგოებო და ბიჭებო, აი ასეთი ბოტასები, ასეთი კაშკაშა, ასეთი